კვლევა საკმაოდ ფართოა, მოიცავს ინტერდისციპლინარულია, მათემატიკური, კომპიუტერული მოდელირება, ლინგვისტიკა, ისტორია და ასე შემდეგ. ეს თემა, რომელიც ჩვენ ვიმუშავეთ, პელაზგური ჯგუფი არის. პელაზგურ ჯგუფში შედიან პროფესორი თემურ ჩილაჩავა, მე, პროფესორი გია ფოჩხუა. ამ სამმა ადამიანმა დავამუშავეთ ეს თემა როგორც მათემატიკურად, ისე კომპიუტერული მოდელირებით და ეს თემა დამუშავდა სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მე თავად არ გახლავართ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის თანამშრომელი, მაგრამ სადოქტორო დისერტაცია ამ თემაზე დავიცავით სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მე მუშაობ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თეორიული და სტრუქტურული ლინგვისტიკის ინსტიტუტში, კერძოდ მათემატიკური ლინგვისტიკის მიმართულებით. დღევანდელი თემა, რომელზეც საუბრობდით, საინტერესო შეკითხვა არის ასეთი ჩვენი კვლევის საგანში იყო სწორედ ეს მნიშვნელოვანი მიზეზი და მიზანი რა არის. ყოველ შემთხვევაში როგორ იცვლებოდა ძველად უძველესი პერიოდში ქართველების წინაპართა ეგრეთ წოდებული პროტოქართველური მოსახლეობის რაოდენობა, რამდენად იზრდებოდნენ ისინი ბუნებრივად და რამდენად ითვისებდნენ მეზობელ ტომებს და რამდენად კარგავდნენ რიცხობრივობას, რაოდენობას მეზობელ ტომებთან ომებში. ამ კითხვებზე ზუსტი პასუხის გაცემა ისტორიული წყაროებით თითქმის შეუძლებელია. მაგრამ თუ ვივარაუდებთ, რომ ძირითადი პროცესები, ეს არის შობადობა, სიკვდილიანობა, ასიმილაცია, დისიმილაცია, საომარი დანაკარგები გარკვეულწილად რეგულარულად მიმდინარეობდა, მაშინ შეგვიძლია ამ ცვლილებების, ამ პროცესის მათემატიკური აღწერა. ანუ რასაც ისტორია, ენათმეცნიერება, ლინგვისტიკას ვსაუბრობდით, ყოველ შემთხვევაში არქეოლოგია ზუსტ პასუხებს, როცა ვერ გვეუბნება, საერთოდ სწორედ ინტერდისციპლინარული კვლევა გვაძლევს საშუალებას, რომ ისტორიული მასალების, ლინგვისტური მასალების, არქეოლოგიური მასალების შეჯერება და ახლა, რადგანაც ჩვენ დავამუშავეთ პელაზგურმა ჯგუფმა მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირებით პროტოქართველური მოსახლეობის ტრანსფორმაციის პროცესი, აი ეს აღიწერება მათემატიკურად. ჩვენ საუბრობდით და განვიხილეთ ამ პროცესის აღწერად როგორც რიკატის განტოლება. აქვე შეგახსენებთ, რომ რიკატი გახდათ იტალიელი ცნობილი მათემატიკოსი, მან ეს განტოლება ადრეულ პერიოდში დაწერა 300-200 წლის, 250 წლის წინ, მაგრამ ზოგადი სახით მათემატიკურად რიკატის განტოლება არ არის ამოხსნილი. როგორც ფერმას თეორემა მათემატიკაში დიდი ხნის განმავლობაში იყო დასმული და ვერ გადაწყდა 1995 წლამდე და ეს უკვე თქვენ მოგეხსენებათ, ინგლისელმა მათემატიკოსმა მრავალი კვლევების შედეგად საერთოდ ამ თემის გარშემო, ფერმას თეორემის გარშემო 800-მდე სხვადასხვა სამეცნიერო შედეგი იქნა მიღებული და ესე იგი არითმეტიკული გეომეტრიის ან მეორენაირად ალგებრული გეომეტრიის განვითარება გამოიწვია. თქვენ მოგეხსენებათ, რომ დიოფანტედან მოდის ეს. დიოფანტე გახდათ ალექსანდრიელი მათემატიკოსი მეორე საუკუნეში, მან დასვა ეს საკითხი, რომ ორი კვადრატი თუ შევაერთებთ, შეიძლება თუ არა ერთი დიდი კვადრატი მივიღოთ. ეს არის დაუშვათ თუ ერთი კვადრატის გვერდი 3-ია, მეორე კვადრატის გვერდი 4-ია, მაშინ ამ ორი კვადრატის შეერთებით მიიღება თუ არა უფრო დიდი კვადრატი და ამაზე პასუხი არსებობს, რომ 5 არის. კვადრატი, რომელიც გვერდი იქნება, რომლის გვერდი იქნება 5. ანუ 3-ის კვადრატს პლუს 4-ის კვადრატი, 9-ს პლუს 16, ეს არის 5-ის კვადრატი, ანუ 25. ყოველ შემთხვევაში ეს ამოცანა, რომელიც კუბზეა საუბარი, მოიძებნება თუ არა ისეთი სამი რიცხვი, რომლითაცთვის a კუბს პლუს b კუბი არის თუ არა c კუბი. ეს გადაწყდა, რომ არ არის ასეთი ორი კუბის შეერთებით მთელ რიცხვებში, მთელ რიცხვთა სიმრავლეში, ანუ 1, 2, 3, 4 ასეთი რიცხვებისთვის ორი კუბის შეერთება არ გვაძლევს როგორც კვადრატს. ასევე სხვა საკითხებიც იყო დასმული. ყოველ შემთხვევაში დიოფანტეს წიგნი 1621 წელს გამოცემული ევროპაში, წაიკითხა ფერმა გახდათ იურისტი განათლებით და მათემატიკა მისთვის ჰობი იყო და მან დიოფანტეს არითმეტიკას გაეცნო 1621 წლის გამოცემას და ალბათ ფიქრობენ მეცნიერები, რომ 1630-დან 1637 წლებში წაიკითხა ფერმამ ეს წიგნი 1621 წლის გამოცემა და მინაწერი გააკეთა იმ ადგილას, სადაც ამბობს, რომ ა კუბს პლუს ბ კუბი არ უდრის c კუბს. ყოველ შემთხვევაში თქვა, რომ ამ წიგნის მინაწერში არა მაქვს საშუალება სიმცირე გვერდის გამო, აქ ვერ დავწერე, მაგრამ ეს საკითხი მე გადავწყვიტეო, ასე ამბობს ყოველ შემთხვევაში ეს ჩანაწერი. თუმცა ორიგინალი, თავად მინაწერი ფერმასი ჩვენ არ შემოგვენახა. 1670 წელს გამოსცა ფერმას ვაჟიშვილმა მამის ხელნაწერიდან, ანუ იმ წიგნიდან, რომელიც 1621 წლის მინაწერ წიგნზე იყო ფერმას, პიერ ფერმას მინაწერი, სემუელ ფერმამ, ანუ ვაჟიშვილმა გამოსცა ასე მინაწერი სახით და ჩვენ გვაქვს უკვე ეს წიგნი, მე თავად მაქვს ნანახი, გადავიღეთ და ეს არქივი ჩვენი პირად არქივში ინახება. 1670 წელს ფერმამ ეს განტოლება ყოველ შემთხვევაში გადაწყო, მაგრამ იქ არის კიდევ მინაწერი დიოფანტეს, საერთოდ დიოფანტეს არითმეტიკა ფერმას რეკომენდაციით, ანუ ბევრ ადგილას არის მისი კომენტარები გაკეთებული და ეს კომენტარებიც არის თან დართული, ვაჟიშვილმა დავურთო და 1670 წელს ასეთი სახითაა გამოცემული. ერთ-ერთ ნაწილში ამ წიგნში მან აჩვენა, რომ ა ხარისხად 4 პლუს ბ ხარისხად 4 არ უდრის c ხარისხად 4-ს, ეს აჩვენა და ეს ნათლად დაამტკიცა მან. აი ესეთი გამოყენება აქვს მათემატიკას პრაქტიკულად ყოფით ცხოვრებაში, ანუ მათემატიკა ძირითადად ჯდება გამოყენებითი ხაზით, ანუ ჯერ გამოყენებითია მათემატიკა ისტორიულად, შემდეგში იწყება თეორიული, ისტორიულად განვითარება წმინდა მათემატიკის ჩამოყალიბება გამოყენებითი მათემატიკის ხაზიდან. აი სწორედ დავუბრუნდეთ რიკატმა ასეთი, ესე იგი განტოლება, მსგავსი ასეთი არა, მაგრამ დიფერენციალური განტოლება დაწერა, როგორც ისეთი ძლიერი, მძიმე გადასაწყვეტი გახდა მათემატიკური სკოლისთვის, მთელი მსოფლიოსთვის, აი ასეთია გადაუწყვეტელი დღესდღეობით რიკატის ზოგადი განტოლების ამოხსნა, რომელიც არ არის ამოხსნილი. ამიტომ ჩვენი კვლევა, რომელიც ეხება პროტოქართველური მოსახლეობის ტრანსფორმაციას კონკრეტული შემთხვევებისთვის, ანუ რიკატის განტოლების კონკრეტული ზოგადი შემთხვევიდან კონკრეტული კოეფიციენტებისთვის არის შესწავლილი, მაგრამ ასევე ვთქვით, რომ თუ ერთ-ერთი ამონახსნი არის მოცემული რიკატის განტოლებისა, მაშინ მისი ზოგადი ამონახსნიც შეგვიძლია დავწეროთ, ოღონდ კონკრეტული შემთხვევებზეა საუბარი. ამ განტოლების მიხედვით, რიკატის განტოლების მიხედვით, რიკატის განტოლება ასე წარმოვიდგინოთ, ესე იგი დიფერენციალურია ერთ მხარეს, ანუ dy dx და მეორე მხარეს, ანუ უდრის სამი წევრია, ერთი არის ალფა x. Y კვადრატი დავუშვათ ასე ავიღოთ ალფა x y, მერე არის ბეტა x y კვადრატი და გამა x. აი ეხლა ამ კოეფიციენტებს როგორიც ექნება ნიშნები, აი იმით ჩვენ ვისაუბრეთ, რომ გამას ცოტა სხვანაირი ნიშანი როცა აქვს, თუ დადებითია, ანუ უარყოფითი, ამას აქვს მნიშვნელობა ასიმილაციისა და დისიმილაციის განსაზღვრის დროს. Y კვადრატი სწორედ ეს არის შეზღუდული რესურსების გამო, ხოლო ალფა y კვადრატ წინ ბეტა აქვს, ეს არის შეზღუდობის კოეფიციენტი, ხოლო ალფა არის დემოგრაფიული კოეფიციენტი. აი ესეთი მოკლედ დაახლოებით, რომ მთლიანად მათემატიკურად არ დავტვირთოთ, აი ესეთი ტიპის განტოლება სწავლობს საერთოდ მოსახლეობის, საერთოდ პოპულაციის ტრანსფორმაციის პროცესებს რაოდენობრივად, როგორ არის, როგორ ვითარდება, რა რიცხვს ხებულობს სხვადასხვა პერიოდში. ჩვენ შემთხვევაში აქ დროსთან დაკავშირებით არის აღებული, ანუ x-ის ნაცვლად დროა t აღნიშნული, ამ დროში მიმდინარეობს ეს პროცესი. ესე იგი, როგორც აღვნიშნეთ, პროტოქართველური მოსახლეობის შესწავლა, ტრანსფორმაციის შესწავლა, ანუ მისი განვითარების პროცესის შესწავლა ხდება რიკატის განტოლებით. ერთ-ერთი ყველაზე მარტივი და ამავდროულად ძლიერ მოდელია ეს, რომელიც ახსნეს ისეთ სიტუაციებს, როცა რაოდენობა ერთდროულად იზრდება თავისთავად და შეზღუდულია რესურსებით ან გარემო სივრცით და მრავალი ეკონომიკური პროცესებთან არის ეს დაკავშირებული და გარკვეულწილად იცვლება გარის ზემოქმედებების, ეს არის წარმოვიდგინოთ სხვა ტომების ზემოქმედებას ახდენს შთანთქმა ან პირიქით დანაკარგი არის, აი ეს პროცესი აღიწერება ამ განტოლებით. ჩვენ წარმოვადგინეთ სამი კონკრეტული შემთხვევა, როცა ეს განტოლება ზუსტად იხსნება. ეს ყოველ შემთხვევაში მაგალითები გვიჩვენებს თუ როგორ შეიძლება სხვადასხვა პირობებში მშვიდობიანი ზრდა, ძლიერი ასიმილაცია, მზარდი პროცესები, რომების თვალსაზრისით და ასე შემდეგ. მოსახლეობის რაოდენობამ სწრაფად შეიძლება გაიზარდოს ან დაიკლოს. სწორედ და ამისი დაბალანსირება ხდება, სწორედ ამ პროცესის აღწერა ხდება ამ განტოლების საშუალებით, ესე იგი დიფერენციალური განტოლება, რომელიც არის რიკატის მიერ ჩაწერილი. ასევე აქ პროცესში განალიზებულია მოსახლეობის შეიძლება სრული გაქრობაც მოყვეს. მოდით ერთად გავანალიზოთ ეს ყველაფერი, რას ამბობს ამ მხრივ მათემატიკა, გამოყენებითი მათემატიკა, რას გვაძლევს შედეგს ჩვენი შორეული წინაპრების რაოდენობრივი განსაზღვრის შესახებ შემდეგ პროცესის დროს რამდენი იყო. ჩვენ ეს პროცესები დავყავით ოთხ პერიოდად. პირველი პერიოდი, რომელიც ძველი წელთაღრიცხ 5000-დან ძველი წელთაღრიცხ 2500-ია, შემდეგი პერიოდი ძველი წელთაღრიცხვის 2500-დან ძველი წელთაღრიცხ 1000 წელი, მესამე პერიოდი ძველი წელთაღრიცხ 1000 წელი ქრისტეშობამდე და ძველი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნემდე და მეოთხე პერიოდი ძველი წელთაღრიცხვის პირველი საუკუნიდან დღევანდელ პერიოდამდე, დღევანდელ დრომდე, აი ეს ოთხი პერიოდში ჩვენ გვაქვს საშუალება შევისწავლოთ პროტოქართველური მოსახლეობის ტრანსფორმაცია. მესამე პერიოდში, ესე იგი ძველი წელთაღრიცხვის 1000 წელი ქრისტეშობამდე და პირველი საუკუნის პერიოდში, სწორედ იქ ორი პროცესია, იქ დაიყოფა ყოველ შემთხვევაში ქართული და კოლხურად და სვანური უკვე გამოყოფილია, ქართულისა და კოლხურის ურთიერთმიმართება აღწერილია ჯერ პირველ რიგში ჩანს, რომ პირველ ძველი წელთაღრიცხვის 1000-დან მეოთხე, მესამე საუკუნემდე ჯერ კოლხური დომინანტობს, შემდეგში იწყება უკვე აღმოსავლეთში ქართულის დომინანტობა და აი ეს პროცესი მათემატიკურად აღწერილია, რასთან არის ეს დაკავშირებული ყოველ შემთხვევაში მათემატიკა იმ სავარაუდო მოდელს გვაძლევს, რაც, როგორც ვთქვით, შეუძლებელია ლინგვისტიკამ გვიპასუხობს, ისტორიამ და ასე შემდეგ. თუმცა ისტორიისა და ლინგვისტიკის და არქეოლოგიური მასალების შეჯერებით ხდება საერთოდ ამ მოდელების შექმნა და ეს მოდელი სწორედ ამ მხრივ არის.. ესე იგი ეს გვაძლევს საშუალებას ინტერდისციპლინარულად მივიღოთ ის პასუხი, რაც რეალობასთან არის კავშირი პროტოქართველური მოსახლეობის განსახლებაზე, მის რაოდენობრივ ცვლილებებზე და ასე შემდეგ. თუ პირველად ისმენთ ზოგიერთი მაყურებელი ამას, ყოველ შემთხვევაში ძალიან მარტივად შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ მათემატიკური მოდელირება ძალიან დიდი მიმართულებაა. ყოველ შემთხვევაში რომ წარმოვიდგინოთ ლაიბნიცი, ეილერი, ნიუტონი, ყველა ესენი გამოყენებითი მათემატიკიდან იწყებენ, მაგალითად ნიუტონი იწყებს ფიზიკაში, სწორედ გამოყენებით მათემატიკის საკითხების შესწავლას და ის განზოგადდება მერე თეორიული ხდება, წმინდა ნაწილის სახით იქცევა წმინდა თეორიული მათემატიკის სახით იქცევა ზოგადი, ყოველ შემთხვევაში ყოველი კონკრეტული ამოცანის განზოგადება ხდება. აი ეს პროცესი ძალიან ძლიერად დაიწყო ევროპაში, თუმცა ჩვენ ადრეულ გადაცემებში გიამბობდით, რომ საერთოდ გამოყენებითი მათემატიკის ჩანასახი დაიწყო დიდი ხნის წინ და ვიცით ჩვენ პითაგორას თეორემის არსებობა ბაბილონში, ეგვიპტეში 4000 წლის წინ და ადრეულ პერიოდშიც გვაქვს მასალები გამოყენებითი მათემატიკის შესახებ. მაგრამ ევროპაში პირველად 1208 წელს ფიბონაჩმა დაიწყო გამოყენებითი მათემატიკის მიმართულებით მუშაობა. თქვენ მოგეხსენებათ, მან წარმოადგინა პირველი მოდელი ბოცვერების, წყვილი ბოცვერების გამრავლების შესახებ, ანუ დაახლოებით ერთ წელიწადში რამდენი რაოდენობა იქნება, თუ მათი სიკვდილიანობა არ არის არც ერთ პერიოდში. აი ეს მათემატიკურად იწერება როგორც სხვაობიანი განტოლება და ეს შემდეგში, როგორც გითხარით, ძალიან მოგვიანებით მეჩვიდმეტე, მეთვრამეტე საუკუნეში, უფრო სწორად მეცხრამეტე საუკუნემდე ან მეთვრამეტე საუკუნეში უფრო სწორად ბერნულმა პირველმა გადაწყვიტა ეს ამოცანა, ეს ყველა ბუნებრივი პროცესი, ანუ სოციოლოგიური, საყოფაცხოვრებო და ასე ბევრი ფიზიკის, ასტრონომიის საკითხები, რომელიც მოდელის სახით შეიქმნება, ასევე ეკონომიკური პროცესების აღწერა, ნუ ეს ძალიან ბევრია, საერთოდ ნობელის პრემია ეკონომიკაში ამდაგვარ საკითხებზე არის გაცემული მათემატიკურ მოდელირებაში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ მათემატიკა, გამოყენებით მათემატიკას ძლიერი გამოყენება ყოველ შემთხვევაში იმ მხრივ არის, მაგრამ თუ მათემატიკაში არ არის შედეგები მიღებული, აი ვთქვით, ზოგადად რიკარდის ზოგადი განტოლება არ არის ამოხსნადი, ანუ არ არის ამოხსნილი, ანუ გადაწყვეტილი არ არის, ამიტომ ბევრ საკითხს აჩერებს, პრობლემას ქმნის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კონკრეტული კოეფიციენტების შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ ამოხსნები და ის გვაძლევს პროტოქართველური მოსახლეობის რაოდენობრივ აღწერას. სწორედ მათემატიკა ამას გვეუბნება, ანუ მათემატიკა ეს არის ის მეცნიერება, რომელიც ზუსტად რეალობასთან მიახლოებულ პასუხს გვაძლევს. ანუ ჩვენი შორეული წინაპრების რაოდენობრივ შეფასება შეგვიძლია ამ მოდელის სახით წარმოვიდგინოთ. რაც მხოლოდ რამდენიმე ძალიან მარტივ ვარაუდს გავაკეთებთ ამ შემთხვევაში. მაშ ასე ჩვენ უკვე ვთქვით, რომ რიკარდის განტოლება გვეხმარება გავიგოთ, როგორ იცვლებოდა ძველად პროტოქართველური მოსახლეობის რაოდენობა დღემდე, როცა ერთდროულად მოქმედებდა მასზე სამი რამ. ესე იგი, ის თავისთავად ზრდა და კლებადობა, ეს არის პროცესი შობადობა, ყოველ შემთხვევაში სიკვდილიანობა, რომელია მეტი შობადობა თუ სიკვდილიანობა. დღეს საქართველოში დემოგრაფიული პროცესი ძალიან მძიმეა, შობადობას აჭარბებს სიკვდილიანობა და ეს ძალიან საგანგაშოა. მეორე შთანთქმა, ანუ დისიმილაცია, ასიმილაცია, ანუ ასიმილაცია სხვა ტომები მოახდენს ჩვენი ტომების ასიმილაციას, ან პირიქით ჩვენ მოვახდენთ სხვა ტომების შთანთქმა, ან ყოველ შემთხვევაში შემოერთებას, ან შეიძლება დანაკარგი მოხდეს ამ მხრივაც. ნუ ახლა ჩვენ გვაქვს ასეთი ტერიტორიები თურქეთის ტერიტორიაზე, უძველეს პერიოდში ქართველური მოსახლეობის განსახლება იყო, ეს სივრცე. ქართველური იყო, მაგრამ ახლა ეს მოსახლეობა მთლიანად ტერიტორიით თურქეთს ეკუთვნის. მაგალითად აფხაზეთი დემოგრაფიულად ძალიან მძიმე პროცესს გვეუბნება, რომ აფხაზეთის არ დაბრუნება საქართველოსთვის ეს ძალიან ცუდი იქნება და შესაბამისი პოლიტიკური პროცესი უნდა დაიწყოს იმ მხრივ, რომ დადებითად გადაწყდეს. აი სწორედ ამ საკითხებზე მათემატიკა, რა თქმა უნდა, ზოგადად პასუხობს, გვეუბნება იმას, თუ ასე გაგრძელდა პროცესი, ქართველი ერის დემოგრაფიული განვითარება ძალიან შესუსტდება, ანუ რიცხობრივად, როგორც ვიცით, მცირდება, სტატისტიკა ამას გვეუბნება. ყოველ შემთხვევაში აქ მესამე არის საპირისპირო პროცესიც, ომები, მაგალითად დაავადებების გავრცელება და სხვა რიგი მრავალი მიზეზი, რითაც ხალხის დანაკარგი შეიძლება ჰქონდეს ერთს, ამ შემთხვევაში პროტო-ქართველურ მოსახლეობას, ქართველურ მოსახლეობას, საქართველოს მოგვიანო პერიოდებში. ახლა წარმოვიდგინოთ სამი განსხვავებული სამყარო, სადაც ეს სამი ძალა სხვადასხვანაირად მოქმედებს პროტო-ქართველურ მოსახლეობაზე. ამ სამ სამყაროზე საუბრობს ჩვენი ეს მოდელი, სადაც პირველ სამყარო ასე წარმოვიდგინოთ, პირველი ყველაზე მშვიდი და პროგნოზირებადი, აქ ყველაფერი თითქმის მუდმივია, ანუ მუდმივი რიცხვები თუ ავიღებთ კოეფიციენტებს, ესეთი რამე გვექნება, შობადობა, სიკვდილიანობის ბალანსი წლიდან წლამდე თითქმის არ იცვლება. რამდენად ითვისებენ სხვა ტომები ან რამდენად კარგავენ ომებში მოსახლეობას, ესეც დაახლოებით ერთნაირია ყოველ წელს. ამ სიტუაციაში ხდება ზუსტად ის, რასაც ჩვენ ყველა ვხედავთ თანამედროვე ეკოლოგიაში ცხოველების ან მცენარეების პოპულაციის მაგალითზე. ჯერ მაგალითად ტყეში, დაუშვათ წარმოვიდგინოთ ტყეში მგლისა და ირემის ბალანსი, ამ შემთხვევაში ზოგჯერ შეიძლება მგლის რაოდენობა გაიზარდოს, ან პირიქით ირმის რაოდენობა, ან ეს ერთმანეთზე დამოკიდებულია ორი შემთხვევაში. ყოველ შემთხვევაში ახლა ჩვენ ვსაუბრობთ ისეთ მოდელზე, სადაც ორი პოპულაცია მგელი და ირემი. აქ ძალიან მარტივი მაგალითი ავიღეთ, ეს ვოლტერას განტოლებათა სისტემა და ეს ცნობილია ზოგადად, ძალიან კარგად ცნობილია სამეცნიერო კურსებში, ნუ ყოველ შემთხვევაში სალექციო კურსებშიც გვაქვს ეს. ჯერ ნელ-ნელა იზრდება, აი ეს მოდელი ამას გვაძლევს. შემდეგ ახლა ყოველ შემთხვევაში რიკარდის განტოლება ავიღოთ, ამ შემთხვევაში პროტო-ქართველური მოსახლეობის დროს მარტო ერთი მოსახლეობა რომა, ეს ესი ფორმის მრუდი მიიღება, ჯერ ზრდა ნელი, ესე იგი სწრაფად იზრდება, შემდეგ ესე იგი ძალიან ნელ-ნელა, მაგრამ მერე სწრაფად იწყებს ზრდას, მერე იწყებს ისევ შენელებას, რადგან უკვე ადვილად ივსება შემდეგ პროცესში, როცა ჯერ სწრაფად რომ იწყებს, მერე მთლიანად პერიოდი, ესე იგი სივრცის დაკავების შემდეგ, მერე რესურსები, მიწა, საჭმელი, უსაფრთხოება, ეს იწურება რესურსები, ბოლოს მოსახლეობა თითქმის ჩერდება გარკვეულ რიცხვზე, ეს არის ის მაქსიმუმი, რომელსაც შეუძლია გაძლოს იმ პირობებში დიდხანს. ეს არის კლასიკური ესისებური მრუდი, რომელიც ჩვენ ეკონომიკაში ვიცით როგორც ლოგისტიკური ზრდა. მეორე სამყარო უფრო დრამატულია. აქ უკვე ხდება რაღაც უფრო საინტერესო გარეზე მოქმედება, ომები ან პირიქით ძალიან ძლიერი ასიმილაცია, ან უბრალოდ მუდმივია, არამედ დროთა განმავლობაში, არა უბრალოდ მუდმივი, არამედ დროთა განმავლობაში უფრო და უფრო ძლიერდება. მაგალითად თავიდან ომები იშვიათია, მაგრამ რაც უფრო იზრდება ძალა, მით უფრო ხშირად და მძიმედ იწყებენ სხვადასხვა ხალხები თავდასხმას, ან პირიქით თავიდან ცოტას ითავსებენ სივრცეს, მაგრამ მერე უკვე მთლიან ტერიტორიას შთანთქავენ. ამ შემთხვევაში მოსახლეობის რიცხვი შეიძლება ძალიან სწრაფად აიწიოს ზევით, თუ ასიმილაცია ძლიერდება, ან პირიქით თანდათან უფრო სწრაფად დაიწიოს ქვევით, თუ ომები დანაკარგები ძლიერდება. აქ ფორმულა უფრო რთულია, მაგრამ მაინც ზუსტად ითვლება. ეს სცენარი უფრო გავს რეალურ ისტორიას, რადგან იშვიათად არის ყველაფერი სტაბილურად მუდმივი. მესამე სამყარო თითქმის ფანტასტიკური, მაგრამ მაინც შესაძლებელი. აქ მეცნიერები ამბობენ, მოდით ვცადოთ ძალიან უცნაური, მაგრამ მაინც რეალისტური ვარიანტი. მაგალითად, ერთ-ერთი ძალა, ვთქვათ, შობადობა ან ასიმილაციის სიჩქარის მიხედვით იწყებს ძალიან სწრაფად ზრდას, თითქოს ვთქვათ ასე აფეთქებით იყოს, მეორე ძალა ნელ-ნელა იზრდება, მესამე კი ჯერ ცოტა ზრდის, მერე კი მკვეთრად იწყებს დიდ დანაკარგს. ამ სიტუაციაში გამოდის ზუსტი ფორმულა, ნუ ყოველ შემთხვევაში ეს მიუხედავად იმისა, რომ ცვლილებები ძალიან უცნაურად მიმდინარეობს, მაინც შეიძლება დავწეროთ, რომ ხალხი იქნებოდა ზუსტად რომელ წელს რატომ არის ეს საინტერესო, რა რაოდენობით უნდა ყოფილიყო, რადგან გვიჩვენებს თუნდაც ძალიან განსხვავებულ სიტუაციებში მშვიდი ზრდა, აფეთქებადის ასიმილაცია, მზარდი კატასტროფები, მაინც შეიძლება ერთ და იგივე მარტივი მოდელით ავხსნათ რა ხდებოდა. მოკლედ ეს არის რიკატის განტოლების ზოგადი დახასიათება, რასაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ სხვადასხვა მომენტისთვის და ვსაუბრობთ ამაზე. განვიხილავთ ამ მხრივ რიკატის განტოლებას, დიფერენციალურ განტოლებას და მისთვის დასმულია კოშის ამოცანა, რომელიც გამოიყენება პროტოქართველური მოსახლეობის რაოდენობრივი დინამიკის აღწერისათვის. აღნიშნული მოდელი ერთდროულად ითვალისწინებს რამდენიმე ფუნდამენტურ ფაქტორს: ბუნებრივ დემოგრაფიულ პროცესებს, შობადობა და სიკვდილიანობა, ასიმილაციის, ანუ მეზობელი და ეთნიკური ჯგუფების პროტოინდოევროპული, ხურიტული, აგრეთვე უფრო შორეული პროტოქამიტურ, სემიტური და ნაწილობრივ პროტოდრავიდული მოსახლეობის ინტეგრაციას და მესამე ეს არის საომარი დანაკარგები, რომლებიც ამცირებენ მოსახლეობის საერთო რაოდენობას. ამგვარად მოდელი ასახავს რთულ ისტორიულ დემოგრაფიულ პროცესს, სადაც მოსახლეობის ზრდა, შემცირება დამოკიდებულია όπως შინაგან, ისე გარე ფაქტორებზე. ქვემოთ განვიხილავთ სწორედ ამ საკითხებზე სამ ტიპურ შემთხვევას. აი ეხლა ეს იქნება პირველი შემთხვევა, როცა რიკატის განტოლებას ყველა კოეფიციენტი მუდმივი აქვს, ანუ შობადობა, სიკვდილიანობის ბალანსი არ იცვლება წლიდან წლამდე. აი ეს საკითხები, რომელზეც ჩვენ ეხლა ვეხებით, ეს მოდელი შექმნილია სწორედ გამყრელიძის და მაჭავარიანის მოდელის მიხედვით, თუმცა აქვე ვიტყვით, რომ ეს მოდელი ოთხივე პერიოდისა, ოთხი მოდელი, რომელიც შესწავლილია ამ პელაზგური ჯგუფის მიერ და ეს დისერტაციის სახით უკვე დაცულია ჩვენ მიერ, აი ეს არის პირველად მოდის დეტერსიდან, დეტერსი გერმანელი ქართველოლოგი გახლდათ და მას აქვს ეს სქემა გაკეთებული, შემდეგში ეს უკვე გაფართოვდა აკადემიკოს არლონ ჩიქობავას მიერ, შემდეგში აკადემიკოს თამაზ გამყრელიძისა და პროფესორ გივი მაჭავარიანის მიერ. აი ეს სქემა ერთი პერიოდში არ არის შექმნილი, ეს დროთა განმავლობაში ვითარდება. მეცნიერება განვითარების პროცესშია და ის რამოდენიმე სხვადასხვა შეხედულებებს ანალიზს აკეთებს და შემდეგ იქმნება სქემატური ასახვა, ამიტომ ეს სქემა ყველაზე მეტად საინტერესო და მეტად მისაღებად ჩანს. ყოველ შემთხვევაში პროტოქართველური მოსახლეობა პალეოლითისა და ნეოლითის პერიოდში კავკასიაში დაიწყო მნიშვნელოვანი ტრანსფორმაცია, როდესაც ადამიანებმა შექმნეს მუდმივი დასახლებები და განავითარეს სოფლის მეურნეობა. სამეცნიერო ლიტერატურაში წარმოდგენილი მრავალი არქეოლოგიური არტეფაქტისა და ლინგვისტური მასალის შედარება ნათლად აჩვენებს სამხრეთ კავკასიის, მცირე აზიისა და ეგეოსის ზღვისპირეთის სამყაროთა შორის მჭიდრო კულტურულ, რელიგიურ და სოციალურ-ეკონომიკურ კავშირებს. ეს ურთიერთობები კი ასახავს პროტოქართველური მოსახლეობისა და საერთო ქართველური ფუძე ენის ტრანსფორმაციას და ევოლუციურ განვითარებას აღნიშნულ ტერიტორიულ სივრცეში. პროტოქართველური მოსახლეობის დინამიკა და ტრანსფორმაცია წარმოადგენს ერთ-ერთ მნიშვნელოვან და კომპლექსურ საკითხს, რომელიც დაკავშირებულია კავკასიური ეთნოგრაფიული და ენობრივი ჯგუფების წარმოშობასა და ფორმირებასთან, ასევე სხვადასხვა ისტორიულ, კულტურულ და გეოგრაფიულ ფაქტორებთან, რომლებიც ზეგავლენას ახდენდა მისი ეთნიკური ჯგუფების განაწილებასა და კულტურულ სტრუქტურების შექმნაზე. ბოლო წლების ლინგვისტურმა და ისტორიულ-ფილოლოგიურმა კვლევამ გამოავლინა ის მეტად მნიშვნელოვანი და ჩვენთვის საინტერესო ფაქტი, რომ სწორედ ინდოევროპელები. ქართველები, ქართველური ტომები და სემიტები იყვნენ ის ძირითადი ეთნიკური ერთეულები, რომლებიც მესამე, უკაცრავად მეოთხე მესამე ათასწლეულებში ჩვენს წელთაღრიცხვამდე ურთიერთობდნენ ერთმანეთთან წინა აზიის გარკვეულ არეალში და იმდენად მჭიდრო კონტაქტი ჰქონდათ, რომ სიტყვები ერთი ენიდან მეორეში გადადიოდა და პირიკუ. და დღეს მკვლევარები ამ ენებში საერთო სიტყვებისა და გამოთქმების მთელ ლექსიკურ პლასტებს ადასტურებენ. აი ამას გვეუბნება გამყრელიძე და მაჭავარიანი თავის ნაშრომში. ნუ ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგად ცნობილია ჩვენთვის. ჩვენი მოსაზრებით საერთო ქართველურ ფუძე ენად ჩამოყალიბდა შესაძლოა დაახლოებით 7000 ან 8500 წლის წინ, ანუ დღეიდან რომ გადავთვალოთ 7000 წელი, ანუ ქრისტეშობამდე 5000 წელი, ან 8500 წელი. ჩვენ წინა გადაცემაში ვთქვით, რომ ჩვენ შევისწავლით 7000 წლოვან პერიოდში, ანუ ძველ წელთაღრიცხ 5000 წლიდან დღევანდლამდე ვსწავლობთ პროტო-ქართველური მოსახლეობის ტრანსფორმაციას. პროტო-ქართველთა კულტურული საწყისებისა და ეთნოგენეზისის ადგილი უნდა ყოფილიყო მცირე კავკასიონის დასავლეთი და ცენტრალური ნაწილის მთიანი რეგიონში, სადაც შეიძლებოდა მათ პროტოინდოევროპულ და აგრეთვე პროტოსემიტურ მოსახლეობებთან კონტაქტები ქონოდათ. ამერიკელი ლინგვისტის მორის ვოდეშისა და რუსი ენათმეცნიერი სერგეი სტაროსტინის გლოტოქრონოლოგიური ლექსიკური სტატისტიკური მოდელის მიხედვით შეიძლება ვთქვათ, რომ ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე მესამე ათასწლეულებში ან ძალიან ადრეულ მეორე ათასწლეულში პროტოინდოევროპული, ხურიტული, პროტოქამიტურ-სემიტური, ასევე ნაწილობრივ პროტოდრავიდული მომთაბარე და მეომარი თუ მეზღვაური მასების მხრიდან საამისო ზემოქმედებისა და შესაბამისი ლინგვისტური პროცესების განვითარების შედეგად საერთო ქართველური ფუძე ენიდან თავდაპირველად წარმოიშვა და ჩამოყალიბდა სამი შემდეგი დამოუკიდებელი ენობრივი შტო. პელაზგური, რომელიც ჩვენ ვსწავლობთ ამას და ლინგვისტურად ვიცით და ამაზე ცალკე გადაცემები გვაქვს და ჩვენი ამ შეხედულების მიხედვით ეს ნაწილი მოსახლეობისა გადასახლდა სამხრეთ ევროპის ნაწილს და ამას შემდეგში გავაგრძელებთ საუბარს. წინარე სვანები, ანუ წინარე სვანური ენა, კოლხურ ქართული, რომელსაც მეორენაირად ზანურ ქართული ენობრივი ერთეულები, ხოლო უკანასკნელი კოლხურ ქართული ენობრივი ერთობა მოგვიანებით დაიშალა ქართულ კოლხურ, ანუ ზანურ დიალექტებად. ეს არის ცალკე გარჩეული ლინგვისტურად, ჩვენ შესწავლილი რა თქმა უნდა, მაგრამ მათემატიკური და კომპიუტერული მოდელები ამაზე გაკეთებულია და ამაზე ვისაუბრებ შემდეგშიც. საკმაოდ გვიან კი კოლხური შტოდან განვითარდა ჭანურ-ლაზური და მეგრული. აი ეს სქემა არის, ყოველ შემთხვევაში ეს არის მეცნიერულად შედგენილი სქემა, მრავალი პროცესების დაკვირვების შედეგად მიღებული სხვადასხვა პერიოდში უცხოელი და ქართველი მეცნიერების მიერ. ამ ენებზე მეტყველნი განსახლდნენ შესაბამის ბინადრობის სივრცეებში, პელაზგები ევროპის კონტინენტის სხვადასხვა რეგიონში გავრცელდნენ და მათ შექმნეს პირველი ევროპული ეგეოსური ცივილიზაცია და საერთო ქართველური ა კლასის წერითი სისტემა. შემდგომ პერიოდში ისინი ინდოევროპელებთან სრულად ან ნაწილობრივ ასიმილაციაში მოყვნენ, ანუ მთლიანად ინდოევროპულ ტომებში გაერთიანდნენ და დაკარგეს თავიანთი თვითყოფადობა, თავიანთი ენა, კულტურა. თუმცა არქეოლოგია მათ კულტურას ყოველ შემთხვევაში აღმოჩენებით გვიდასტურებს, ხოლო მათი ენის არსებობას გვეუბნება სწორედ თიხის ფირფიტები, რომელიც აღმოჩენილია 1427 ცალი სხვადასხვა თიხისა და სხვადასხვა ნივთზე წარწერები. ჩვენი წაკითხვის მიხედვით ა კლასის ხაზოვანი წარწერები არის შესრულებული საერთო ქართველურ ენაზე. ჩვენ რამდენჯერმე წარმოვადგინეთ გადაცემებში და ასევე დავბეჭდეთ სამეცნიერო ნაშრომები როგორც საქართველოში, ისევ უცხოეთში, ქართულად და ინგლისურად, რომ პროტო-ქართველურ ენაზე იკითხება ა კლასის ხაზოვანი წარწერები. ჩვენ ამ წარწერებში გვაქვს ტოპონიმები, ეთნონიმები, რომელიც უშუალოდ ქართველურ მოსახლეობას უკავშირდება, შეკრებისა და გამოკლების ოპერაცია. ცხოველების დასახელებები ყოველ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში გვაქვს სოფლის მეურნეობის პროდუქცია, ხორბალი, ქერი და ასე შემდეგ, ზეითუნის ზეთისხილი და ასე შემდეგ, სანელებლები და მრავალი სხვა დანიშნულების პროდუქტი. ასე რიგად ამ წარწერებში წარმოდგენილი მასალა სწორედ ამას გვეუბნება, რომ პელაზგური მოსახლეობა სახლობდა ეგეოსის ზღვის პირეთში, კრეტა კუნძული, დღევანდელი საბერძნეთის ტერიტორია, პელოპონესი, რომელიც ბერძნულად 2300 წლის წინ დაწერილ წიგნში პელაზგიად მოიხსენიება, იქ სახლობდნენ მაკრიელები, მაკრიელებიდან გამოდის მაკრონები, ეს ბერძნულად ყველაფერი ჩვენ ადრე მრავალ გადაცემაში ვისაუბრეთ და ეს სწორედ ასე რიგად პროტო-ქართველი მოსახლეობისა და საერთო ქართველური ფუძე ენის ტრანსფორმაცია განაპირობა სოციალურ, კულტურული და ეკოლოგიური ფორმების რთულმა ურთიერთქმედებებმა, დემოგრაფიული დინამიკა, მიგრაცია, კონტაქტები სხვა ეთნოსებთან, შინაგანი ენობრივი ევოლუცია განსაზღვრავდა მოსახლეობის სტრუქტურულ და ენობრივ ცვლილებებს. რის შედეგად რა მოგვცა ჩვენ ამ პროცესმა? რის შედეგად რა მივიღეთ? საერთო ქართველური, წინარე ქართველური, პროტო-ქართველური ფუძე ენიდან ჩამოყალიბდა ისტორიულად დადასტურებული ლინგვისტურად ოთხი ქართველური ენა: ქართული, ლაზური, მეგრული და სვანური, რომლებიც განსხვავებულ დიალექტურ სივრცეში განვითარდა. ეს უკვე დამოკიდებულია გეოგრაფიულ სივრცეზე, გეოგრაფიულ მდებარეობაზე, ყოველ შემთხვევაში მარტივად რომ ვთქვათ, მთათა სისტემაზე, მთა ბუნებრივად იზოლაციაში აქცევს ადამიანებს და ეს იწვევს სწორედ დიალექტურ იზოლაციას და კომუნიკაცია ნაკლები რომ არის, შედარებით, ამიტომ არის ის დიალექტური განვითარება. ყოველ შემთხვევაში პროტო-ქართველური ენას პირველად გამოიყო ლინგვისტურად წინარე სვანური და კიდევ გავიმეორებთ, რომ მეორე ნაწილი დარჩა კოლხურ ქართული, შემდეგ პროცესში წინარე სვანურიდან განვითარდა სვანური, კოლხურ ქართული კი დაიშალა კოლხურ და ქართულად, შემდეგ პერიოდში სვანური ისევ განვითარდა, ხოლო კოლხური და ქართული ცალ-ცალკე არის უკვე ამ მესამე პერიოდში და მეოთხე პერიოდში უკვე კოლხური იშლება როგორც მეგრულ და ლაზურად, ხოლო ქართული ყალიბდება როგორც სახელმწიფობრივი, ანუ პოლიტიკური ენა, ამ შემთხვევაში რელიგიური ენა და ეს პროცესი აღწერს იმას, რომ ამ ოთხიდან ერთ-ერთმა უნდა იტვირთოს ის საერთო პოლიტიკური, ეკონომიკური, რელიგიური ურთიერთობების შენარჩუნება და ეს ჩვენი მოდელები მათემატიკურად გვეუბნება, რომ აი ამ პროცესის დროს არც ერთი ენაზე მოსაუბრე მოსახლე არ სრულად არ მომხდარა ასიმილაცია და აი რამდენი გავლენა არის დაუშვათ ქართულის მეგრულზე, სვანურზე, ლაზურზე, ან პირიქით პროცესიც არის და ასევე მეგრულისა და სვანურის გავლენები და ასე შემდეგ. 1930 წელს გერმანელმა ენათმეცნიერმა, როგორც მოგახსენეთ, ქართველოლოგმა და კავკასიოლოგმა გერჰარდ დერტერსმა შეადგინა წინარე ქართველური, გერმანულად მან უწოდა ურ-ქართველიშ, აი ესეთი სახით, ენის განვითარების სქემა, რაც საჭიროა ქართველური ენობრივი ოჯახისა და მისი ისტორიული განვითარების შესასწავლად. მრავალი მეცნიერი, მარი ბროსე, გეორგ როზენი, ალექსანდრე ცაგარელი, ნიკო მალი და სხვები იკვლევდნენ ქართველური ენობრივი სტრუქტურების კანონზომიერებას, მათ შორის არნოლდ ჩიქობავამ, გიორგი კლიმოვმა, თამაზ გამყრელიძემ, გივი მაჭავარიანმა, ჰაინც ფენრიხმა, ზურაბ სარჯველაძემ და სხვა მეცნიერთა ჯგუფმა დეტალურად იკვლიეს ქართველურ ენათა შორის ფონოლოგიური, მორფოლოგიური და სხვა სტრუქტურული კანონზომიერებათა ურთიერთმიმართებები. აღნიშნულმა კვლევებმა მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ქართველურ ენათა გენეზისისა და ევოლუციის თეორიულ გააზრებაში. კლიმოვის, ესე გიორგი კლიმოვისა და თამაზ გამყრელიძის მიერ ერთმანეთისგან დამოუკიდებლად ჩატარებული ქართველურ ენათა მიმართ ლექსიკურ-სტატისტიკური გამოთვლილებისა და ამ ენათა ეტიმოლოგიურ ლექსიკონებში არსებული კანონზომიერი შესატყვისი ერთეულების ანალიზის გათვალისწინებით,. ჩვენ წარმოვადგინეთ საერთო ქართველური ენობრივი სისტემის ტრანსფორმაციისა და გაშლის სინთეზური მოდელის დიაგრამა, რომელზეც გესაუბრებოდით ამ წუთის წინ, რამდენიმე წუთის წინ, ტ დროის ყოველ მომენტში და ეს სქემა წარმოგიდგინეთ. აღნიშნულ დიაგრამაში ნაჩვენებია ის სქემატური წარმოსახვითი ხაზები, რომლებიც ქართველურმა ენებმა გაიარეს თავიანთი ფონეტიკურ-ფონოლოგიური ფორმირებისა და სოციალურ-კულტურული განვითარების პროცესში. მოყოლებული წინაისტორიული ხანიდან საერთო ქართველური ენობრივი სისტემის ერთიანობის დაშლის პერიოდიდან დღემდე. პროტო-ქართველური მოსახლეობის სოციალ-ეკონომიკური და კულტურულ ურთიერთობათა განვითარების გათვალისწინებით, მათი განსახლებისა და საერთო ქართველური ფუძე-ენის ტრანსფორმაციის პროცესების აღსაწერად, მცენარი, მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირება შეიძლება პირობითად, როგორც ვთქვით, დავყავით ოთხ ისტორიულ პერიოდად, რომლებიც შეესაბამება კონკრეტულ ენობრივ სოციალურ-კულტურულ საფეხურებს. ეს ეტაპებია. პირველი პერიოდი, ესე იგი, ძველი წეთაღრიცხვის 5000 წელი და ძველი წეთაღრიცხვის 2500 წელი, ანუ დროის ეს შუალედი. მეორე პერიოდი, ძველი წეთაღრიცხვის 2500 წელი, ძველი წეთაღრიცხვის 1000 წელი. აი ეს შუალედი არის მეორე პერიოდი. მესამე პერიოდი გაყოფილია ორ ეტაპად, ეს არის ძველი წეთაღრიცხვის 1000 წელი, ძველი წეთაღრიცხვის მესამე საუკუნე და ძველი წეთაღრიცხვის მესამე საუკუნე, ძველი წეთაღრიცხვის პირველი საუკუნე. აი ეს შუალედებია განხილული. მეოთხე პერიოდი კი ძველი წეთაღრიცხვის პირველი საუკუნიდან დღემდე. აი ეს მოდელი შესწავლილია მათემატიკურად და კომპიუტერული მოდელირების თვალსაზრისით. ამდენად, პროტო-ქართველური მოსახლეობისა და საერთო ქართველური ფუძე-ენის ისტორიული ლინგვისტური ტრანსფორმაციის პროცესები ოთხ პერიოდად დაიყო. კიდევ განვიმეორებთ, რომ პირველი პერიოდის დასასრულს პროტო-ქართველური ენის სტრუქტურა ჩამოყალიბდა და სამ ადრეულ დიალექტურ შტოდ დაიშალა. გეოგრაფიული და სოციალური ფაქტორების გავლენით პროტო-ქართველური მოსახლეობის ერთი ნაწილი და პირობითად პელაზგური ტომები წარმოიშვნენ, რომლებიც სამხრეთ ევროპაში გადასახლდნენ, სადაც ისინი მოგვიანებით შემოსულ ინდოევროპულ ტომებთან ნაწილობრივ ან სრულიად ასიმილირდნენ. ხოლო პროტო-ქართველურის მეორე ნაწილი წინარე სვანური და კოლხურ ქართულ ენებზე მეტყველი მოსახლეობები წარმოიშვნენ. მეორე პერიოდის ბოლოს კოლხურ ქართული მოსახლეობა დაიშალა კოლხურ და ქართულ შტოებად. მესამე პერიოდის დასასრულის შემდეგ, ანუ ძველი წელთაღრიცხვის პირველი საუკუნიდან, კოლხური ქართული მოსახლეობა დაიშალა ლაზურ და მეგრულ მოსახლეობად. მეოთხე პერიოდში ქართული, ლაზური, მეგრული, სვანური მოსახლეობები სტაბილურად თანაცხოვრობენ სამხრეთ კავკასიასა და მცირე აზიის აღმოსავლეთ რეგიონებში და ეს სქემა ჩვენ რამდენჯერმე აღვწერეთ, ყოველ შემთხვევაში ეს უკვე გასაგებია, როგორი მოდელზე გვაქვს საუბარი. ეს პერიოდები ასახავს ქართველური ენების ჩამოყალიბების ბუნებრივ პროცესს და აჩვენებს მათ ურთიერთდამოკიდებულებას იმდროინდელ ისტორიულ გარემოში, თითოეული პერიოდის განალიზება საშუალებას გვაძლევს წარმოვიდგინოთ პროცესების სცენარები, მათემატიკური მოდელები და შესაბამისი კომპიუტერული სიმულაციები, რომლებიც ითვალისწინებს მოსახლეობის მიგრაციასა და შიდა სტრუქტურულ ცვლილებებს. აღნიშნული სცენარებისა და მოდელების შესწავლა მნიშვნელოვანია, რადგან ისინი აღწერენ თუ როგორ განვითარდა ქართველური ენები და ამ ენებზე მეტყველი მოსახლეობა, რომელთაც საერთო ისტორიული მემკვიდრეობა თვითშეგნებად დღემდე აერთიანებს. ახლა მათემატიკურად, რომელიც ჩვენ შემდეგში გავაგრძელებთ საუბარს, პროტო-ქართველური მოსახლეობის დინამიკის მათემატიკური მოდელი, ამოცანის დასმა და მისი ამოხსნა. განვიხილოთ ესე იგი ძველი წელთაღრიცხვის 5000-დან ძველი წელთაღრიცხვის 2500 წელის პერიოდი, ეს არის პირველი პერიოდი, რომლის განმავლობაში პროტო-ქართველური მოსახლეობა მეტყველებდა საერთო ქართულ ფუძე-ენაზე. მისი გავრცელების არეალი მოიცავდა გარკვეულ გეოგრაფიულ რეგიონებს, მათ შორის სამხრეთ კავკასიის, შავი ზღვისპირეთის, ხმელთაშუაზღვისპირეთისა და შუამდინარეთის გარკვეულ ტერიტორიებს. აღნიშნულ ადგილებში ისინი ამყარებდნენ მჭიდრო კულტურულ, სავაჭრო-ეკონომიკურ ურთიერთობებს, როგორც მეზობელ. პროტოინდოევროპულ, ასევე შორეულ პროტოქამიტურ, სემიტურ, ნაწილობრივ პროტოდრავიდულ და სხვა ეთნიკურ ჯგუფებთანაც, რაც ხელს უწყობდა მათი ენობრივი და პოლიტიკური კავშირების განმტკიცებასა და ინტეგრაციული პროცესების განვითარებას. ამ კონტაქტების შედეგად ორი შესაძლო სცენარი ვითარდებოდა. ერთი მხრივ პროტოქართველული მოსახლეობა თავად ახდენდა ახლომდებარე თუ შორეული ეთნოსების ასიმილაციას, ხოლო მეორე მხრივ სხვადასხვა გარე ფაქტორების ზეგავლენით თავად განიცდიდა არაბუნებრივ დემოგრაფიულ შემცირებასა და კულტურულ ტრანსფორმაციას, ანუ დისიმილაციას აღნიშნულ ჯგუფებთან. ეს პროცესები, რომლებიც უკავშირდება საომარი ექსპანსიებს, ეკონომიკურ კრიზისებს, ეკოლოგიურ ცვლილებებს, სოციალურ მიგრაციებსა და პოლიტიკურ არასტაბილურობას, მნიშვნელოვან გავლენას ახდენდა პროტოქართველი მოსახლეობის საერთო დემოგრაფიულ დინამიკასა და კულტურულ თვითყოფადობაზე. პროტოქართველი მოსახლეობის რაოდენობის დინამიკის ასაწერად, მისი ცვლილების პროგნოზირებისათვის, როგორც ვთქვით, გამოვიყენეთ კოშის ამოცანა რიკატის ცვლად კოეფიციენტი დიფერენციალური განტოლებისთვის. ეს მოდელი, სადაც წარმოდგენილია, ესე იგი მოსახლეობის პროტოქართველი მოსახლეობის რაოდენობა დროში, პროტოქართველი მოსახლეობის თავდაპირველი რაოდენობა, ძველ წელთაღრიცხვის 5000 წელი, რომელიც ნულად დავთვალოთ და ჩვენ მრავალი სხვადასხვა ნაშრომის მიხედვით დაახლოებით ეს 1 მილიონს შეადგენდა. პროტოქართველი მოსახლეობის დემოგრაფიული ფაქტორი, ანუ ბუნებრივი შობადობა სიკვდილიანობის რაოდენობის მაჩვენებელი არის კოეფიციენტის სახით ალფა ტ უ, უ არის პროტოქართველი მოსახლეობის რაოდენობა. ბეტა ტ პროტოქართველური მოსახლეობის დის სიჩქარის თვითშეზღუდის კოეფიციენტი, რომელიც ამ მოსახლეობას დიდ ზრდას ზღუდავს, მაგალითად ტერიტორიების, საკვებისა და ეკონომიკური რესურსების მოპოვების დროს შიდა ბრძოლები, ურთიერთზემოქმედებებისა და ინფექციის გავრცელების პროცესი. ესე იგი, შემდეგი წევრი არის აქ ჩვენს განტოლებაში, ესე იგი DU DT უდრის ალფა U, ალფა T-ზეა დამოკიდებული ალფა T U მინუს ბეტა T U კვადრატი მინუს ეფსილონ T. აი ეს U კვადრატი სწორედ ზღუდავს მოსახლეობის, ესე იგი დემოგრაფიულად როცა იზრდება, აი ეს გარე, ესე იგი შეზღუდვის პროცესი იწყება ტერიტორიების, საკვებისა და ეკონომიკური რესურსების მოპოვების დროს, ამიტომ იქ U კვადრატი კარგად აღწერს ამას. ეფსილონ T პროტოქართველი მოსახლეობის რაოდენობის ცვლილების არაბუნებრივი ფაქტორი, ანუ მოსახლეობის მიერ მეზობელი პროტოინდოევროპული, ხურიტული თუ არამეზობელი პროტოქამიტურ, სემიტურ და ნაწილობრივ პროტოდრავიდული და სხვა ხალხის ასიმილაცია, ეფსილონი როცა უარყოფითია, ან პირიქით ეფსილონი როცა დადებითია და პროტოქართველი მოსახლეობის სიკვდილიანობის მაჩვენებელი აღნიშნული ხალხებთან მიმდინარე საომარი მოქმედების დროს. ეს მათემატიკურად, როგორც ვთქვით, მიღებულია შესაბამისი ამონახსნები და განხილულია ახლა ამ შემთხვევაში კონკრეტულად განვიხილოთ ისეთი შემთხვევა, რომელიც კერძო შემთხვევაა რიკატის განტოლებისა, ბერნულის განტოლება კოშის ამოცანისთვის და აქ ჩვენ ვღებულობთ ამონახსნს, რომელიც იწერება მათემატიკურად და ამ ამონახსნის შემთხვევაში ჩვენ ვღებულობთ რაოდენობრივ მაჩვენებელს იმ რიცხვს, რამდენიც უნდა ყოფილიყო პროტოქართველური მოსახლეობა ამ პერიოდებში. და ამ ჩვენ შემდეგ გადაცემაში ვისაუბრებთ, რომ დღესაც ავნიშნეთ, რომ თუ განვიხილავთ სამ შემთხვევას ამ პერიოდში ბერნულის განტოლებისთვის, ვისაუბრებთ რა მონაცემები გვექნება. ყოველ შემთხვევაში ქვეშემთხვევებიც გვაქვს ამ რიგ საკითხებთან დაკავშირებით შესწავლილი და მრავალი სხვადასხვა კოეფიციენტის აღების შემთხვევაში გვაქვს მიღებული შესაბამისი ამონახსნები, რომელსაც ჩვენ შემდეგ გადაცემებში ვისაუბრებთ და ამ გადაცემებში, რომელიც ჩვენ შემდეგ გვექნება, ასევე ვისაუბრებთ რიკატის განტოლებისათვის კოშის ამოცანის ზოგიერთ ზუსტ ამონახსნზე და შემდეგ ასევე გვექნება კომპიუტერული სიმულაციის, ანუ კომპიუტერული მოდელის შესახებ მასალის წარმოდგენა და ეს სწორედ გვაძლევს საშუალებას, ვთქვათ, იქაც რამდენიმე შემთხვევა გვაქვს შესწავლილი. პროტოქართველული მოსახლეობის კომპიუტერული მოდელირება.. და აი ეს შემთხვევები აქ მაგალითად ორი შემთხვევა გვექნება. პირველ რიგში განვიხილოთ ეხლა თავდაპირველად პროტო-ქართველური მოსახლეობის საწყისი რაოდენობა, შემდეგ მეორე შემთხვევაში კიდევ სხვა მოდელით იქნება განსაზღვრული და აი ამ საკითხებზე, როგორც ზემოთ აღვნიშნეთ, პროტო-ქართველური მოსახლეობის დემოგრაფიული შემცირების პერიოდში პროტოინდოევროპულმა, პროტოქამიტურმა, სემიტურმა და პროტოდრავიდულმა და სხვა ეთნიკურმა ჯგუფებმა მნიშვნელოვნად შეზღუდეს მათი, ესე იგი პროტო-ქართველური მოსახლეობის ზრდის შესაძლებლობები, რამაც საბოლოოდ გამოიწვია პროტო-ქართველთა შთამომავლის დემოგრაფიული დინამიკის შემცირება, ნუ ყოველ შემთხვევაში შენელება. ამას მათემატიკური მოდელის მიხედვით კომპიუტერული მოდელირება გვეუბნება. ამრიგად კომპიუტერული, ესე იგი მათემატიკური მოდელი და კომპიუტერული მოდელი, შესაბამისი კომპიუტერული მოდელი აღწერს პროტო-ქართული მოსახლეობის დინამიკას ძველწეთაღილის 5000-დან ძველწეთაღილის 2500 წლამდე. მრავალ გრაფიკი არის მიღებული და ეს გრაფიკი გვიჩვენებს, რომ თუ ავიღებთ საწყის მომენტში ძველწეთაღილის 5000 წელს საწყის მომენტში პროტო-ქართულ მოსახლეობას დაახლოებით 1 მილიონს, მაშინ რიკატის კონკრეტული განტოლებისთვის კოშის ამოცანისა მონახსნის კომპიუტერული გამოთვლის შედეგად პირველი პერიოდის დასასრულისთვის ძველწეთაღილის 2500 წელს პროტო-ქართული მოსახლეობა დაახლოებით 3-დან 3.6 მილიონამდე მიაღწია. დღეს ამით დავასრულოთ საუბარი, ძვირფასო ტელემაყურებლებო, შემდეგ გადაცემებში გავაგრძელებთ ამ თემებზე საუბარს. გისურვებთ წარმატებებს და ფაზისის აკადემია ხვალ მართავს სამეცნიერო სესიას, რომელიც ეძღვნება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორის ხსოვნას და სამეცნიერო სესიაზე მოხსენებას წაიკითხავს ფაზისის აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი ელგუჯა მგელაძე და ასევე ამ სესიაზე იქნება გაჟღერებული, უფრო სწორად გავუშვებთ ფილმს პატრიარქის ვიზიტის შესახებ, რომელიც განხორციელდა ევროპაში 15-20 წლის წინ და ადრეც და ეს ჩანაწერები როგორც დოკუმენტური ფილმის სახით 200-მდე ფილმი აქვს, 200-ზე ცოტა მეტი გადაღებული ელგუჯა მგელაძეს და გიწვევთ, ვისაც გაქვთ სურვილი, ეს ნაწილი მოისმინოთ. კარგა ბრძანდებოდეთ, კეთილად და ბედნიერად.